ჩვეულებრივ სამუშაო თათბირი იყო არქის გეგმებთან დაკავშირებით, ჩვეულებრივი შეხვედრა იყო მენეჯმენტის თანამშრომლებთან. ეს იყო ტექნიკური ხარვეზი, რომელიც ამ ეტაპზე არის სრულად აღმოფხვრილი, შეგიძლიათ ჩართოთ და პიკ ინტერნეშნალი, ისევე როგორც პიკ ჯორჯი, არს აგზელებს მაუწყებლობას. ანუ პიკ ჯორჯიესთან დაკავშირებით პიკი ჯორჯი არ გამორთულა, რომელიც არის ადგილობრივი სიხშირე და საერთაშორისო სიხშირე იყო რამოდენიმე დღით გათიშული. ამ ეტაპზე ეს პრობლემა მოგვარებული. სახელფასო დავალიანებაც აბსოლუტურად ყველაფერი დღეისთვის იყო აღმოფხვრილი, როგორც მენეჯმენტმა დაპირდა ჩვენ თანამშრომლებს და რაიმე კონკრეტულ ფინანსურ კრიზისზე ან რაიმე ტიპის კონკრეტულ პრობლემებზე ამ ეტაპზე არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს, ჩვეულებრივ რეჟიმში ვაგრძელებთ მუშაობას. პროტესტის მიზეზი არის კითხვები, რომელზედაც პასუხი ჟურნალისტებმა ვერ მიიღეს. კითხვები არის ძალიან ლეგიტიმური, მე მგონი, სად წავიდა ის თანხა, რომელიც ტელეკომპანია პიკისთვის იყო გამოყოფილი ბიუჯეტიდან. შესაბამისად, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, მე არავარ მენეჯმენტის წარმომადგენელი, მაგრამ როგორც ჩვენ აგვიხსნეს, არის გარკვეული პრობლემები, რომელიც უკავშირდება საზოგადოებრივი მაუწყებლიდან გარკვეული თანხის გადმორიცხვას, რომელიც არის განკუთვნილი ტელეკომპანია პიკისთვის. ტელეკომპანია პიკის თანამშრომლები სვავენ კითხვებს იმასთან დაკავშირებით, გაგრძელდება თუ არა არხის მაუწყებლობა, იმიტომ რომ თუ არ გაგრძელდა დაფინანსება, რომელიც ხაზს უსვამ, არის ბიუჯეტიდან უკვე გამოყოფილი. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, მდინარეობს მოლაპარაკებები ამ წუთა საზოგადოებრივ მაუწყებელსა და ჩვენს მენეჯმენტ შორის და იმედი გვაქვს, რომ ამ დღეებში მაინც გვეცოდინება პასუხი, რა ბედი ეწევა ტელეკომპანია პიკს. პრობლემა იყო ის, რომ პარასკევიდან პიკი არ იყო, გაითიშა სატელიტიდან. შესაბამისად, ჩვენ არავინ არ გაგვიმარტა, რატო მოხდა ეს, რეკავდა მაყურებელი, გთხოვდა ახსნა განმარტებას, ჩვენ ვერ პასუხობდით აბსოლუტურად ვერაფერს. ამასთან იყო რაღაც თანამშრომლების ნაწილთან სახელფასო დავალიანების პრობლემა, როგორც გვეუბნებოდნენ, ეს იყო პირო საზოგადოებრივ მაუწყებელთან არსებული პრობლემა ჩვენი ხელმძღვანელობის, იმიტომ რომ პიკი არის საზოგადოებრივ მაუწყებლის დაკვეთების შემსრულებელი. ამ ეტაპზე ხელმძღვანელობა ამბობს, რომ ეს პრობლემა არის მოგვარებული, თითქმის ხალხი ოფიციალურ განცხადება გაკეთება ამასთან დაკავშირებით. ერთი კვირის განმავლობაში მუსირებს აზრი, რომ არხი იხურება. შესაბამისად, ჩვენ გვაინტერესებდა მიგვეღო ამაზე პასუხი.